Yemenis udidez natilze kontrolis mkhone da Iranis mier dafinansebuli husitebis sheiaragebuli dajgupeba noembridan moqolebuli. Tavs esxmian savajro gemebs tsitel zvashi. Rogorc husitebi amboben, es aris mati pasuxi Israelis mier Hamasis tsinaagmdeg daqebul omze. Isini aseve amtkitseben rom mizanshi mkholod Israelis, an Israelisken mimavali gemebi xqavt amoqebuli. 2023 წლის მიწურულს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ამბოხებული ჰუსიტებისგან წითელი ზღვის დაცვის ოპერაციაც დაიწყო, რომელშიც ევროპის სხვადასხვა ქვეყნების აქტიურად არიან ჩართულები. Როგორ დაიწყო და როგორ განვითარდა წითელი ზღვის კრიზისი და რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს მას გლობალურ ეკონომიკაზე? გიყვებით ჩვენი სიუჟეტიდან. Iranis mier mkhardeçarilma husitebma, romlebits Yemenis dit natsils akontroleben, titel zghvashi mozrav savajro gemebs iranuli raketebit cheteva jer kidev noemberši daiçqes. Husitebis dajgupebam ganatskhada, rom is Hamasis mkhardamçaria da mizanshi iqebs gemebs, romlebits Israelshi miemgzavrebian, tumtsa utsnobia qvela khomaldi, romelsats isini tavs daesqnen, realurad miemarteboda tu ara Israelisken. Bolo ramdenime kviris ganmavlobashi ki husitma ambokhebulebma titel zghvashi gemebze tavdasqmebi kidev upro gaaktivures. Martali Geografiul მდებარეობისა და ტექნიკური შესაძლებლობების გამო ჰუსიტებს არ ჰქონდათ ჰამასისა და ჰეზბოლას მსგავსი ძალა ისრაელის წინააღმდეგ, თუმცა მათმა დარტყმებმა წითელ ზღვაში კომერციულ გემებზე შესაძლოა სხვა სახის პრობლემები შეუქმნას ისრაელს და მის მოკავშირეებს. 2021 წლის 23 მარტს გემი სახელად Evergreen Suez-ის არხში გაიჭედა, რის გამოც მილიარდობით დოლარის ღირებულების პროდუქტის გადაზიდვა შეფერხდა. გემი დაახლოებით ერთი კვირის შემდეგ დაიძრა ადგილიდან, თუმცა მომხდარმა გლობალური მიწოდების ჯაჭვების შეფერხება გამოიწვია და ამ კრიზისიდან გამოსვლას საკმაოდ დიდი დრო დასჭირდა. ექსპერტები შიშობენ, რომ ჰუსიტების მიერ დრონებითა და რაკეტებით თავდასხმებს კომერციულ ხომალდებზე შესაძლოა არანაკლები შოკის ეფექტი ჰქონდეს გლობალურ ეკონომიკაზე. ირანის მიერ მხარდაჭერილმა ჯგუფებმა დრონებისა და რაკეტების გამოყენება იმ უცხოური გემების წინააღმდეგ დაიწყეს, რომლებსაც ტვირთი ბაბელმანდების სრუტის გავლით გადააქვთ. Ეს დაახლოებით 30 კილომეტრი სიგანის არხია, რომელიც არაბეთის ნახევარკუნძულსა და აფრიკას შორის მდებარეობს და ერთმანეთთან წითელსა და არაბეთის ზღვებს აერთებს. Სამხრეთიდან მომავალი გემები ამ გზით ჩრდილოეთით გადაადგილდებიან და სუეცის არხს უკავშირდებიან. ამ გზაზე მსოფლიო ვაჭრობის 10% მოდის. საფრთხის გამო გემები იძულებულები არიან სუეცის არხის ნაცვლად კეთილი იმედის კონცხის გავლით აფრიკის კონტინენტის დასავლეთით გადაადგილდნენ, რაც მარშრუტს საშუალოდ 14-15 დღით აგრძელებს და კომპანიების ხარჯს მილიონობით ზრდის. გადამზიდებს შორის, რომლებიც მარშრუტს თავს არიდებენ, არიან Mediterranean Shipping Company Evergreen, CMA CGM Group-ი, Happy Lloyd და Maersk-ი. Წითელი ზღვის გავლით ნავთობის გადაზიდვა შეაჩერა ბრიტანულმა ნავთობ კომპანია BP-მაც. სუეცის არხი დღეს ყველაზე სწრაფი საზღვაო გზა არის აზიასა და ევროპას შორის და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ნავთობისა და თხევადი ბუნებრივი აირის გადასაზიდად. კომპანია Vortex-ის მონაცემებით 2023 წლის პირველ ნახევარში სუეცის არხით დღეში დაახლოებით 9 მილიონი ბარელი ნავთობი იგზავნებოდა, თუმცა საქმე მხოლოდ ნავთობს არ ეხება. საკონტეინერო გემებს ასევე გადააქვთ ყველა სახის სამომხმარებლო საქონელი, რომელიც მაღაზიებში ხვდება, მათ შორის ტელევიზორები და ასე მელი სპორტული აღჭურვილობა და სხვა ნივთები. ანალიტიკოსების ვარაუდით შეფერხება ყველაზე მეტად სწორედ სამომხმარებლო საქონელს შეეხება. გარდა ამისა, მოსალოდნელია, რომ გზის დაგრძელების გამო ტრანსპორტირების გაზრდილი ხარჯები როგორც საქონლის, ასევე ნავთობის გაძვირებას გამოიწვევს. სუეცის არხით ყოველწლიურად 17,000 გემი გადაადგილდება, რაც ნიშნავს, რომ წლიური გლობალური ვაჭრობის 12% სწორედ ამ ზღვაზე გადის. ეს კი 1 ტრილიონი დოლარის ღირებულების საქონელია. ისეთ მომსხვილესმა სავაჭრო ქსელებმა, როგორიც Next-ი და IKEA უკვე განაცხადეს, რომ თუ ახლოს მომავალში ეს შეფერხება კვლავ გაგრძელდება, ზოგიერთ პროდუქტზე ხელმისაწვდომობა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება. გარდა ამისა, მათი ვეთქმით, საცალო მოვაჭრეები იძულებულები არიან ტრანსპორტირების ხარჯების ზრდის გამო პროდუქციაზე ფასები გაზარდონ. თუმცა ამ ყველაფრის მიუხედავად, როგორც ოქსფორდის მკვლევარი ბენ მეიმი განმარტავს, ჯერჯერობით უცნობია, თუ რა გავლენას მოახდენს ეს შეფერხება სამომხმარებლო ფასებზე და რამდენად გამოიწვევს მათ დრამატულ ცვლილებას. მიუხედავად იმისა, რომ გლობალური ტვირთების ღირებულება წითელი ზღვის შეფერხების გამო ბოლო დღეებში მკვეთრად გაიზარდა, ისინი მაინც მნიშვნელოვნად დაბალია, ვიდრე 2 წლის წინ იყო. შანხაის კონტეინერიზებული ტვირთების ინდექსი, ყველაზე ფართოდ გამოყენებული ინდექსი ჩინეთიდან იმპორტისთვის, საზღვაო გადაზიდვის ტარიფებისთვის თითქმის განახევრებულია. გემებზე თავდასხმის გამო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა წითელ ზღვაში მრავალ აერონული ოპერაცია სახელწოდებით Prosperity Guardian წამოიწყო. ოპერაციას სხვა ქვეყნებიც, მათ შორის დიდი
Britaneti, Canada, Saprangeti, Niderlandi, Bahreini, Norvegia, Espaneti da Seychelles consulabi sheuertsnen. Shertebuli shtatebis tavdatsvis ministri Lloyd Austin-is ganzqadebit Yemenidan husitebis ugunuri tavdasknobit gamotsauli eskalatsia saptxes uknis tavisupal vaqrobas da udanashaulo mezqaurebs, aseve argoebs saertashorisso samartels. Austin-i aghnishtavs rom tsitel svas udidesi mishdoloba aqs tavisupali naosnobistvis da tsarmoadges mskhul komertsiul derepas, romelits saertashorisso vaqrobas amartivebs, amitom auchilebelia gaertianeba da imetshi mokvedi are saxamtsipoebrivi subyektis mier ara erti kveqnis saturto gemebis tsinaqdeg balistikuri raketebisa da dronebis gamoqenebit gamotsauli problemis mogvareba. Gadamzidi kompaniebi Marski da Happy Lloyd-i, romelta khomaldebits tavdasqmis obyektebi gaxtnen, miesamnen damatebit zomebs, magram ganatskhades rom tsneliia imis dadgena, rodis ganagrzoben tsiteli zqvis gamoqenebas, rats nishtavs rom sheperkheba garkveuli droit shesatsula kidev gagrzeldes. Conflictul este un conflict de interese pentru transportele băieților de la Zuelda. Jamshi, 19 miliarde 612 milioane americani dolari și adgina akedan 32 მთელი 4 მეათედი პროცენტის სწორედ საზღვაო ტრანსპორტზე მოდის. Როგორი არის პროგნოზები და უნდა ველოდოთ თუ არა გაძვირებას? თემაზე სასაუბროთ ახლა პირდაპირ ეთერში დისტანციურად ვახტანგ ალანია, სოფმარის დამფუძნებელი შემოგვიერთდება. დილამ შვიდობისა ბატონო ვახტანგ. Იმედია გესმით ჩვენი ხმა? Diar, diar, diar. Როგორ ძანდები, დილამ შვიდობისა? Მადლობ, მადლობ, კარგად. Გილოცავ დღესაც აულებს, რაღაც დაესწარეთ. Მადლობა თქვენ. Იმედია ხორციელოთაც მალე გიხილავთ, ბატონო ვახტანგ. კი ბატონო. Თორე ძალიან გაგვიხშირდა ეს დისტანციური ჩართვები. კი ბატონო. შესავლიდან გამომდინარე, ბატონო ვახტანგ, თქვენ გასულ წელსაც კი მიუთითებდით იმ შესაძლო რისკებზე, თუმცა ეს რისკები გამძაფრდა წითელ ზღვაში მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე. Და ფაქტია, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი აღნიშნული, რომ ეს ერთი შეხედვით ადგილობრივი კონფლიქტი ახლო აღმოსავლეთში გულისხმობ ისრაელს და ჰამას შორის დაპირისპირებას, ამან ასახვა ხდება უკვე საერთაშორისო ვაჭრობაზეც, რომელშიც წინასწარი დათვლებით მსოფლიო ეკონომიკის 20%-ზე მოახდენს გავლენას. Რამდენად შეეხება ეს იმ უმთავრეს მიმართულებას ბიზნესს, რომელსაც მათ შორის წარმოადგენთ თქვენ? Compania Sofmaris საშუალებით, რომელიც ეხება გადაზიდვებს და რამდენად ისახება ფასებზე, რომელიც პირდაპირ კვეთაშია და დაკავშირებულია საქართველოსთანაც. Ბუნებრივია ისახება. Ჩვენ უკვე დღეს კი არ ვსაუბრობთ იმაზე მომავალზე, რომ აისახება. Უკვე აისახა. Დღეს ექსპორტის 20-იანი და 40-იანი კონტეინერის ფასი გაიზარდა 600-დან 900 დოლარამდე. Ეს ექსპორტს რას ეკუთვნის და იმპორტი გაიზარდა ორჯერ, ორ ნახევარჯერ გაიზარდა. Დღეს ჩინეთიდან, თქვა, ფოთამდე, სტამბულამდე, ანუ შავ ზღვამდე 20-იანი კონტეინერი ღირს უკვე დაახლოებით 3000 დოლარი და 45-იანი კონტეინერი დაახლოებით 5000 დოლარი. Ეს აი პანდემიის მერე, როცა ფასები დარეგულირდა, აი მეორე ზრდა, აი მეორე ტალღასავით გამოდის და აი ძალიან ურწყობს ეკონომიკას, ბუნებრივია. Აისახება ეკონომიკაზე, აისახება ყველა მოსახლეზე, რომ ფასები ბუნებრივია გაიზრდება. Ну, კეთრად არა, მაგრამ მაინც გაიზრდება. Ну, ჩვენ ვიგრძნობთ ამ გაზრდას. Ეს ვიგრძნობთ, ბატონო ვახტანგ, გუშინაც ეს წინასწარი საუბარი რაც იყო, გამოდის რომ ჩვენ ამას ეკონომიკის ენაზე რო ვისაუბროთ, ვიგრძნობთ ალბათ სადღაც თვე-თვე ნახევარში მოხდება ამისი ასახვა თვითღირებულებში. Კი ბატონო, დაახლოებით თვე-თვე ნახევარში, თვე ნახევარში დიახ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ დაახლოებით 2-3 თვეში, 4 თვეში ჩვენი უფრო გართულდება სიტუაცია. Საქმე იმაშია, რომ აი წარმოებლები ვინც არის საქართველოში, სომხეთში, აზერბაიჯანში, ამიერკავკასიის რეგიონში გაუზვირდებათ გადაზიდვა ჩინეთამდე. ძირითადად ჩინეთი არის მოხმარებელი აი ნედლეულის ჩვენ ვართ, აი მადნეული გააქვს, მადნეულის ფიქტი გადის, კონცენტრატი გადის ჩინეთში, ბულგარეთში, სომხეთის კონცენტრატის სპილენძის მოლიბდენი გადის ჩინეთში. ბუნებრივია, რადგანაც გაძვირდება გადაზიდვა,
Da, debat ce măsăvliți națiilși, tanha, nu, naclebat ikneba ce măsăvlien, naclebat ikneba mongebian. Es bunebriu economica se uce bai sa heba. Atunci, ideea e că roa uxnat, ce însacme în mahura bosta s-a zugat de obas. Es gola pe gamut o ulia, iki din gaum dinare, rom gadam zi de web, spacti ura, tu ce, sam tzer, otcir, tu megerara, upro grzeli maršuti scaula, ta pacti ura, ta priki, sunt heli continentistuis. Cariz Dartma, sa imisot imis gamorum, isini eri de bian, citeau zvași și sfas, asia? Bunebrivia, am teractmat zalian gartula e svitareba. Tu s-a șoalo droșir de boda cinetina, potam de tvena hevari, trez alba tucuve, da, hlobit sam tveze, meti dacă te deba, da, igi sarvicit, tro. Anu, urgel ga izarda, pak te urat. Nu, metic, metic, metic. Nu am indobis gamo, aplikis, ce am ulitic za to dar tulia. Da, da, hlobit sam tvemde, albat, mo andobis gemi, ce e nabdiromovides. În Istanbul am de anșoan șoa zvam de ro ce mă uit. Chems colega asta da, tanat am contan, ehla, ertat saubrobdi șesazlelobaze, roț ar movidginot ro ais crizisi husitebis dan gamomdinare arsebuli crizisi. Vioțnebot, ho, rahat saahalzol dghebia, dasatsqisia, ragatsa khasiatze vart esetze qola, ro amoiçura. Amoiçura da es qolaperi gaxta, ese utspat klav usaptxo. Risi cinapirobat jerjerobit archas. Modi akve amasas davaqoleb. Nishnavs tu ara es, rom strapatve daubrundeba pasebi zvel nishnus. Batono axtan tkveni gamostilebit klav ekonomikis kanonebs daubrundet. Tu sheileba da ra protsesi gvelis cin. Ver dabrundeba. Daakhloebit es gagzeldeba minimumit ai tu dges თქვა დარეგულირდა და გემები დაუბრუნდნენ იმ ძველ მარშრუტს დასჭირდება მინიმუმი 3 თვე. Იმიტომ რომ კონტეინერის ბუკინგი, ანუ დაკვეთა ჩვენ რო აკვეთებ ჩინეთიდან თქვა ფოთამდე, ეს ხო არ კეთდება ერთ დღეში. Სანამ ის კონტეინერი მოვა, სანამ დაიწლება, 3 თვე ხო უნდა გავიდეს. Ანუ მინიმუმი 3 თვე ჩვენ ჭირდება სანამ მივიღებთ ახალ ფასებს, ან შეიძლება მეტიც. დაახლოებით 4 თვე, 5 თვე ასე დაახლოებით ასე. Dar ეს ხო ეკონომიკა გადართულია უკვე ხო იმ რელსზე იმ მარშრუტზე ხო ეს უნდა შეიცვალოს უნდა დაჭქარდეს მე რა ხდება კიდე ვიცით საქმე იმაშია რომ რადგანაც გემს ორჯერ მეტი გზა სჭირდება კონტეინერების რაოდენობა ხო იგივეა ანუ გზაში ორი თვის გაჩერება კონტეინერის ხო ჩერდება ანუ ტვირთის გადაზიდვას ნიშნავს რომ კონტეინერი ჩერდება ანუ კონტეინერი არის სატრანსპორტო საშუალება რომელიც იქნება დაკავებული ჩვენ ახევრის მაგივრად 3 თვე აი კონტეინერების რაოდენობის ზრდა ხო არ ხდება ასე უცება ვიყიდეთ მაღაზიაში წავედით და რაღაცა ვიყიდეთ 2-3 კონტეინერი ეს ასე არ ხდება და წარმოიდგინეთ რამდენი მილიონი კონტეინერია ბრუნვაში ძალიან დიდი რაოდენობა ანუ ეს ისევ გამოიწვევს ის შეიძლება კიდევ უფრო გაიზარდოს ფასი ვიდრე დღეს არის ფასი იმდრო აი პანდემიის დროს ჩვენ უკვე გვაქვს გამოცდილება რომ თავიდან დაახლოებით თუ იყო 5-6000 და ორმაგი ზრდა იყო პანდემიის შუა პერიოდში გასამაგდა 15000-მდე ავიდა ასე იყო წარმოიდგინეთ გავიგე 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 პარკი ბატონ ვახტანგ დროებით და გეოდებით თბილისში ჩვენ ჩამოგივიდეთ აუცილებლად მოგვენათ ახლოს და წარმატებებს უსურვებ კომპანიას და მის დამფუძნებელს ვახტანგ გალანია იყო ჩვენთან პირდაპირ ხაზზე.